ეხლა გაგიმხელთ ერთ სიმართლეს, ვინც მეუბნებით რა კარგი სახის კანი გაქვს, რომელ კრემს მოიხმარ და ეხლა დროა გაჩვენოთ, რომელ კრემს მოვიხმარ. ეს კრემებია იალის, ლოკოკინის კრემი და ქაფი. ჯერ წავისვათ ქაფი სახეზე, ჩამოვიბანოთ და შემდეგ უნდა წავისვათ კრემი. ეს კრემი არის, აი ვისაც აწუხებს გამონაყარი, სიწითლე, აქვს ფორები გამოკვეთილი, აი ფეხმძიმობაზე დარჩენილი ლაქები, აი ყველასთვის არის ძალიან კარგი, აშორებს ლაქებს, წმინდავს სახეს და ძალიან კარგი შედეგი აქვს. მე პირადად ვარ ძალიან კმაყოფილი და გირჩევთ, ჩემო კარგებო, თქვენც დატესტოთ, თქვენც ნახოთ და ნახავთ, როგორი კარგი სახის კანი გაგიხდებათ. ასევე, ჩემო კარგებო, იალს აქვს ძალიან კარგი სხვადასხვა კრემები. გვაქვს გველის შრატზე დამზადებული, ფუტკრის შრატზე დამზადებული, ალმასის მტვერზე დამზადებული, ბუნებრივი, რა თქმა უნდა, და ყველანაირი მასკა, ნიღაბი, რა ვიცი, სულ ყველაფერი გვაქვს ერთი სიტყვით და შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩემ გვერდზე, მოიწონოთ ჩემი გვერდი და შესაკვეთად შეგიძლიათ მომწეროთ პირადში. წარმატებებს გისურვებთ. დროებით.